მე დამირეკა დილით ვინმე ზაზა უზუნაშვილმა ეს იყო თელავი ახმეტა კუდის უფროსი ესე იწოდებოდა მაშინ როგორც მე ვიცი რა და მითხრა რომ 12 საათზე უნდა მივსულიყავი კუდის შენობაში ну მე ჩემ დაუნებურად კითხვა დავსვი რომ ისა რასთან დაკავშირებით მე მეგონა სტატისტიკური მონაცემი ხო და ამ კურძენი რამდენი ამბები რომელი წელია ეს არ გიქნა ეს არის 2010 წლის ალბათ 10-11 აგვისტო იქნებოდა როგორც ქონება წართმეული მაგი კი ბატონო ხო და პასუხი იყო ესეთი რომ მოხვალ და გაიგებო რა თემასთან დაკავშირებით რომ მოხვალ და გაიგებო მივედი 12 საათისთვის თელავის კახეთის კუთხში თელავში ჩემს გარდა 7-8 ადამიანი იყო იქ მოსულები აგვიყვანეს მეორე სართულზე ტელეფონები დაგვატოვებინეს აგვიყვანეს მეორე სართულზე დათო ლორთქიფანის კაბინეტში სკამები ელაგამ დივანი იდგა იქ დაგსხეს და პიროვნებამ დაიწყო არავითარი გამარჯობა არავითარი სალამი ან თხოვნა ანის ვინც 2 საათში $10,000 არ მოიტანს დედას ამას უზავთ მე იმის ოჯახს ესე უზავთ მუშაობის საშუალებას არ მივცემთ გავაცამტვერებთ ყველას უნდა მიგვეტანა 2 საათში $10,000 რომელიც ვითომ ეგრეთ წოდებული აფხაზეთის რადიოსთვის უნდათ ეს თქვა დათო ლორთქიფანიძემ იქ ერთ-ერთმა პიროვნებამ შეკითხვა დასვა რომ აი იქნება წერილი ის მაინც მოგცეთ რომ წერილიო რომ მე ყველაფერიო ისა მაქო სუფთა ბუღალტერია მაქო და ის იგივე დღეში გაატარეს რომ იქ შეკითხვას ვიღა დასვავდა რა ფიზიკურ შეურაცხყოფაზე გადავიდა და რამის გინებდა და გალახვაზე და ყველა ჩუმად ადგა და გამოვიდა მე დავრჩი იქ და უთხარი რომ მე ამათ ვიცნობდი რთველში მონაწილეობდნენ ესენი ყველანი გუბერნიიდან დაწყებული კუდით დამთავრებული 2010 წლამდე კახეთში რთველს ატარებდა